მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს შედარებით განსხვავებული გადაღება გვექნება. კითხვებზე პასუხები მინდა გავცე, რაც დაგროვდა ეს პერიოდი და რასაც თქვენი თხოვდით, რისი გადაღებაც მეცმინდოდა. ახლა კი დავიწყოთ პირველ კითხვის გავცეთ პასუხი და მივყვეთ ეტაპობრივად ყველა დასმულ კითხვას. გაუმარჯოს, რამდენი კითხვა მაქვს? რამდენი ხანია საკმარისი დიდ ხუნთებს შორის დასვენება? ესე გეტყვი რა, დიდ ხუნთებს შორის დასვენება და მისულებს შორის დასვენება. გააჩნია რა პერიოდი გაქვს ვარჯიშის, ოფსეზონი გაქვს, შრობა გაქვს. მე მაგალითად შემზე გეტყვი შემი გამოსდილებით, სადაც წუთი ვისვენებ, წუთნახევარ. მაგრამ გასათვალისწინებელია ის, რომ ვიღაცას წუთი ყოფნის, ვიღაცას წუთნახევარ და ვიღაცას ორ წუთნახევარი ჭირდება რა. მაგრამ მაინც უნდა უსმინო შენ ორგანიზმს, შეიძლება მეტის დაგჭირდეს რა. მე მაგალითად წუთნახევარი ჩემთვის არის იდეალური. დროზეც ეგრევარ, მასის პერიოდი რომ აქვს, მაშინაც ეგრევარ რა. მაგრამ თუ დამჭირდება მეტი დასვენება და ხვდები, რომ პულს რაღაც პიკში არსული და უხაერობა მაქვს და მაქვს და ძალიან ისე ვარ, ვისვენე და ვისვენო და შემდეგ მისვლა უფრო სულფასოვანი გავაკეთე. სტანდარტულად წუთი წუთნახევარს ვისვენებ რა, მეტს არ შეიძლება. მაგრამ მაინც თქვენ უსმინოთ თქვენ ორგანიზმს, ყველა ინდივიდუალურია და ვიღაცას შეიძლება ორ წუთნახევარს დაჭირდეს რა. იმედია ამ წურად რაღაც პასუხი გადავიდეთ შემდეგს. კარგი ვიდეო გამოვიდა, დეტალიზაცია მაინტერესებდა. ძალიან ვარჯიშის დალაგების დროს რას ვერ ვნახე? ფეხის განლაგება. რამდენად აქცევ ყურადღებას ფეხის განლაგებას რა? ერთ-ერთ ფეხის მე და გიორგი მრო გადავიღეთ ვიდეო ფეხის ვარჯიში, როცა ქონა მე მქონა ახლოს ფეხი დალაგებული რა, იმიტომ რომ თიაქარი მაქვს, ჩემთვის კომფორტულია ეგრე მოძრაობა. ფეხის განზედადებას და ახლოდადებას, მაგ განლაგებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა. როგორც უკავს ფეხის გარეთა ნაწილს, ისე უკავს ფეხში და ნაწილს რა. ჩემ შემთხვევაში კომფორტული იყო ფეხის ახლოდადება და მასე მოძრაობა, როდესაც მე რაღაც პრობლემა მაქვს, ყოველთვის მასე ვასრულებ რა, კონკრეტულად თიაქარზე და კონკრეტულად ფეხის დღეს რა. მეტი თეორიული ახსნა გვჭირდება, მაგასაც გავაკეთებთ. ერთი ცოტა ხნიანი ვიდეო გამოგვიგო, მაგრამ მაგასაც აუცილებლად შევსვათ. რა პრინციპით ვარჯიშობთ? პრინციპი ფეხის დღეს სტანდარტულად წელის გამო ეს პრინციპი კონკრეტული არ მაქვს. ეს რაღაცებს ვაკეთებ, სადაც დატვირთვა არ მექნება ხერხემალზე და მეორე დღე შეიძლება ვერ გავიარო და ეს რაღაცებს არ ვაკეთებ. სტანდარტულად კვადრიცეპსი, ფეხის ბიცეპსი, ლეგ პრესი და ტრენაჟორებზე მხოლოდ რა. გაკი და ჩაჯდომა და ისეთი რაღაცები არ მაქვს, არც ლანჯები არ მაქვს. ანუ ვაკეთე, მაგრამ რისკი იმისა, რომ რაღაც დავიზიან და ისე ვამტკუდეს, დიდია და ამ შემთხვევაში არ ვაკეთებ რა. ვისაც ეგ გაწუხებთ, დამრჩილებად გაითვალისწინეთ. მაგრამ შეიძლება კონკრეტულად ვიღაცას სხვა პრობლემა ჰქონდეს და ფეხის ლეკრეზე ახალ განლაგებამაც ხდებით დისკომფორტი შეექმნას. ამიტომ თქვენ შეურჩიეთ კუთხე რა, კონკრეტულად ფეხის განლაგებას რა. დავამატებდი კიდე იმას, რომ ანუ აი ფეხის განლაგებას რა, ახლოდან როცა მუშაობ, თავისთავად ანუ ძალიანად გერჩევა ფეხი, იმას ვერ ამერიტყვის, რომ მარტო ამას ამუშავე, მარტო კონკრეტულ იმას ამუშავე, მაგრამ შენ შემთხვევაში როგორც ამ ვიდეოში იყო ნაჩვენები, ახლოს როცა ფეხი მედგა, ზნობდი უკეთ ფეხის გარეთა ნაწილებს და წინა მხარე უფრო მეტად მეტურთებოდა რა, ვიდრე ფეხის ბიცეპსი და შიდა ნაწილები რა. მაგრამ ფეხის განლაგება როცა განზე მაქვს და ისე ვაკეთებ, როცა ვასრულებდი, ფეხის ბიცეპსი ვცნობდი უფრო მეტად და საჯდომს, მაგრამ ფეხის ოთხთავა ცირთებოდა თავისთავად და გარეთა ნაწილებიც გერთებოდა და ნუ უფრო უბრალოდ შედარებით მეტი დატვირთვა იქმოდიოდა რა. წავედით, წარმატებები, კარგ საქმეს აკეთებ. რა მაინტერესებს ესეთი განლაგებაო? კერდი, დელტები, ზურგი, ხელი, ფეხი, ან 4 დღეზე აქვს გადანაწილებული კერთან აქვს დელტები ჩართული. მივარჯიშია. ოღონდ ამ პრინციპით არა, კერთთან მქონია მხოლოდ შუა დელტი რა და რაღაც დონემდე კარგია, მომეწონა. უბრალოდ გადასვლა ერთი პრინციპიდან მეორე გასხებულ ვარჯიშსა და ისეთია რა, ანუ დამუღამება უნდა და იგრძნობა უნდა დაიჭირო რა. უნდა გადაერთვა, გადაეწყოს ხანაერა. იმასაც გააჩნია რა პერიოდი გაქვს. მე მაგალითად როცა ოფსეზონი მაქვს და არ ვემზადები არაფრისთვის, დანატოლად დაყოფილი მაქვს კუნთები და ყველა კუნთი ცალცალკე მაქვს რა. ანუ თავისთავად ხელები არის ყოველთვის ერთად. აი ესე შეიძლება დაგილაგები ამ 4 დღეზე: კერდი ბიცეპსი, დელტები ტრიცეპსი, ზურგი ვაფშე ცალკე გადაგეტა ანა ფეხები ცალკე გადაგეტანა რა. მაგრამ იმას არ ვიტყვი, რომ ცუდია ეხლა როგორც საკეთებ. ჩვენ თუ პროგრესს ხედავ და ვცნო კარგად, კარგია რა. ვიღაცისთვის შეიძლება ვაფშე ისეთი იყოს, არ გაუწოდოს და ვერ სავარჯიშოს და ძალიან სხვა იყოს რა, იმიტომ რომ ამ პროგრამაზეც გადასვლა უნდა უსმინო ორგანიზმს და გრძნობებია რა. ანუ თუნდაც ისე ხეს, მაგრამ ეგრია რა. მე თუ არ პროცესში, თუ არ ჩაერთე და არ იძენი, მეტი პერიოდი რაღაც პროგრამაზე ვიყავი, კერდი დუა დელტა მქონა, ზურგი უკანა დელტა მქონა, ხელები ცალკე მქონა, ფეხები ცალკე მქონა.
თუ სწორედ მახსოვს. ანუ ხრის დღე არ მქონა, ხრის დღე მქონა, ჩასმული კერთა მქონა შუა დელტი, რახან კერცვა კეთებდი, წინა დელტი კარგად მერთვებოდა და მე რეგულა დელტს ვაკეთებდი, შუა დელტზე 3 ვარჯიში მქონა, კერძო 4 ვარჯიში მქონა და მე ზურგი როცა მიდო ზურგზე ვარჯიში ვაკეთებდი, სადაც ეკაჩები და კარგად მერთვებოდა უკანა დელტა და მე ზურგზე ერთი სუპერსეტი მქონა, ანუ ორი ვარჯიში დაწყებული, ერთი ვარჯიში და უკანა დელტზე და всё. ანუ შეთავაზოთ შუა დელტი ამოღებული მქონა. ანუ კარგი იყო რა, რაღაც დონეზე, მაგრამ მე უკვე შევცვალე რა, ანუ ძნელად მივეშვიე და სიმართლე გითხრა, თავიდან გამიჭირდა კიდევაც და მე უცნაურა, მაგრამ რაღაც დონეზე კარგი იყო, რაღაცები პლუსი ქონა და შემცვალა კიდევაც რა, წავედი შემდეგს. ვარ 20 წლის, ინიფათის გამო უკეთეს შედეგის ვაპირებ პროპიონატის ერთ კურს. რა რჩევა სონსემ ღირს, მადლობა წინასწარ. არღის, არანაირ რეკომენდაციას არ გაუწევ ფარმაკოლოგიას, არც არავის არ ურჩევ. არღის, იმიტომ რომ შეიძლება შეგიძლია სასურველ შედეგს მიაღწიო მაგის გარეშე. აქ საუბარია იმაზე, რომ თუ პროფესიონალი ხარ, თუ ვაფშე დამწყები ხარ, თუ შეიძლება არ ხარ დამწყები ვარჩი, მაგრამ უკვე გასინჯობინა, ანუ კითხვარი რისთვის? რისთვის კითხება? ანუ რას მოხსენს? აი, ჩაიტარე ერთი კურსი და რას ელოდები ამ კურსისგან რა? სანამ კურს დაიწყებ, მოდი ჯერ კურსამდე იმდენი ნიუანსი რა სწავლისინებელი რა, ჯერ ისთვის გინდა იგეთში. მეორე კიდე რა მოყვება პირობითად რა, ვირამ ვერ გეტყვის რომ კონკრეტულად აი ეს მაგალითად არაფერს არ გიზავს რა, სიტყვაზე ვის უნდა ენდო რა. მისი რაღაცა ყოფილა ეგეთი რა, ჩემთან ძალიან ბევრი მოსულა და უთქვას რომ აი ეს ერთი კურსი ეს მიჩეს არაფერს გიზავს. ანუ აი ატვე ჩაიში ვინ გიდგება რომ არაფერს არ გიზავს, შეიძლება მაგერთმა პრეპარატამ ვიღაც საურიოს, რაღაცა შეიძლება ვიღაცა 10 პრეპარატი იყოს ერთი წელი და არანაირი ცვლილება არ ქონდეს რა. შეიძლება მინიმალური ქონდეს რა. ერთმა კურსმა შეიძლება იმ პროპიონატი იქნება, თუ რაც იქნება რა მნიშვნელობა, რაღაც ცვლილება მოხდა, ამიტომ სიტყვაზე არავის არ უნდა ედოთ და თქვენი ჯანმრთელობა არავის არ უნდა ანდოთ რა. თქვენ წვითავთ ნამდვილად გიღით რა, იმიტომ რომ მანამდე არის მოდი ამ სამკე ვიდეოში გადავიღებ სამკე ვიტყვი ამ პრეპარატებს, მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტორია რა, სანამ დაიწყებ, რომ უნდა გაითვალისწინო ძალიან ბევრი რაღაცა პროცესი, უნდა გაითვალისწინო ბევრი რაღაცა და რომ მოჩვენე ბევრი რაღაცა. საბოლოო ჯამში რომ მოჩვენე შეიძლება იმით გასრულებული დარჩე. ამიტომ მე რეკომენდაცია რომ არ გინდა რა. არ ჭირდება არანაირი. მაგაზე მე რცლად ვისაუბრებ, ცალკე ვიდეოს გადავიღებ და მე ვილაპარაკოთ. მკერდი ცალკე გაქვს, მეორე კუნთი ტრიცეპსთან ერთად არაკეთებ. მეორე კუნთი ტრიცეპსთან ერთად, ანუ არა, ეხა ეს პერიოდი მაქვს, ხო, საცალკე და ყოფილი კუნთები და ყველა კუნთი მაქვს ცალკე, ეხა უფრო კარგად უძნობ ასე, უფრო კარგად ვარჯიშობ, დროს უფრო მეტი მაქვს, წონის მხრივ უფრო კარგად უწევ წონასაც, ნახდგენაც ისეთი მაქვს, რომ სამუშაო გრაფიკიდან გამომდინარე, რომ ვძილობ უკლე დროში ვარჯიშე, რომ მე სამსახური გავაგრძელო და დასვენება და აღდგენას უფრო მეტი და დაუთმო რა. ესეთი პროგრამა ჩემთვის არის უკეთესი ჩემთვის რა, ბევრისთვის ვინც ესე სიტუაციაშია რა, როგორც მე. წავიდა შემდეგ ზურგის დღე ანალოგიურად ჩავსი როგორც ჩვენ, აი არ ვიცი რა შენ რა. აა შენი გაწევები და კარგი იყო. მადლობა, თუ რაღაცა მოგიწონა და რაღაცა აგადგა ჩემი ეს რჩევა, მოხარული ვარ, გაიხარე ძიგანი. შემდეგ ზედიის ჰორმონის მიღებაზე რას ფიქრობ? ნატურალური მეზომორფისთვის რომელიც ხანია ვარჯიშობს. აა როგორ გითხრა? კლეო რა. აი რა შეგჭირდება იმ პროსტაი არჩი, აი პირდაპირ გეუბნები არჩი. ძალიან ბევრი ფაქტორია და არღის რა უბრალოდ, იმიტომ რომ მე არ ჩემზე არ ვიტყვი ზოგადად რა, მქონი ადამიანთან შეხა, ვისაც ტიტულმანი უხმარია და იმაზე მეტი ესე ზოგადად ხო რაღაც ელოდები, რომ რაღაც მოიხოდები, რაღაცა განვითარდები, რაღაცა ისის, მაგრამ მაგაზე მეტად უფრო ნერვიულობდნენ და უფრო იმის განცდა ქონათ, რომ რაღაც დაემართებოდა, იმიტომ რომ გაცნობიერება არ ქონათ არანაირი და ესე ბრმად რაღაცას ვიღაცამ რაღაცა ურჩიათ, არაფერს არ გიზავს და რაღაცა დაუწყიათ, მაგრამ მეორე პროცესში უფრო ნერვიულობის ფაქტორი იყო და ცუდმინორობის ფაქტორი, აი არის ისე რა ყובה ამას და ფიქრობენ 1000 სისულელეს და ამიტომ გიშო რომ არა აქ ჭირდება რა, ანუ პროფესიონალ სპორტში ბევრი რაღაც არის დაშვებული და შეიძლება ბაზარი არა რა, ან ყოველას გადასაწყვეტია, მაგრამ რავი მე მაინც არ გიშო რა, ესე უბრალოდ ფორმაში ჩავდგი და მოდი ვიხმარ, მე რა მოყვება ისეთი კონტია რა, არ გინდა და არავის არანდო კიდევ ვიტყვი თქვენი ჯანმრთელობა ესე სიტყვაზე რომ მიდი რაღაცა ხენი და დაიბაბანე და მორჩა რა, ერთვეში ხოძე იქნება და არაფერი მოგივა სისულელე რა, ვერანვე გეტყვის მაგასე მოგივა რამე თუ არ მოგივა, შემდეგ პროგრამა ინტერესებს ნატურალი ვარ გენეტიკურადაც დიდად არ ვარ და ზურგის ციგანე და არის რამე შანსები რომ ვარჯიში დაიზარდოს ისე რომ ვესილის ტანი მქონდეს. აა გენეტიკურად შეიძლება, უბრალოდ რა მიბმაც გაქვს ფური, მაგის განვითარება შესაძლებელია, მაგრამ ესე რომ თქვა რასაც შენ ეძახი იდეალს შენთვის შეიძლება რა, იმედია უნდა მოუკლათ ადამიანს, შეიძლება და უნდა იბრძოლო მაგისთვის რა, რაღაც დონემდე მიხვალ და
შეიძლება შენი რაღაც დონე შენთვის დამაკმაყოფილებელი იყოს. ყოფილა ტიპები არიან, ბიჭები, ხერებში აი ესეთები არიან, ვიწროვები და აი ზურგი აქვს, სუგანიერესი აქვს რაღაც საშინელი. ან ძალიან მაგარი ზურგი. კი, ხდება, განვითარება შეიძლება და უფრო მეტი ცოდნა გჭირდება, რომ კონკრეტულად იქი მუშაო, იქ დაარტყა და რასაც აკეთებ, კარგად გზნობდე რა. შესაძლებელია სიმართლე რომ გითხრათ შემდეგ. შეიძლება ზოგადად რო ჩამოწეროს სხვადასხვა პუნქტების ვარდიშები დამწყებმა რა უნდა გააკეთოს. მოდი ზეთაპირულად გადავივლი და მე სულ ჩავწერ ვიდეოს რა. დამწყებმა ფულბოდის პრინციპი ჩემი ეს ყველაზე კარგია. ამ ეტაპისთვის, როდესაც შეხება არ გაქვს და არანაირი ცოდნა არ გაქვს, აიწებ, ანუ ძალიან სხეულს ავარჯიშებ. უნდა ქონდეს ჩართული საბაზისო ვარჯიშები, ძირითადად 2-3 ვარჯიში, ორი საკმარისია და დანარჩენი უკვე ტრენაჟორებზე, რომ ანუ იგზნო, ისწავლო, მიხვდე, ტრენაჟორმა გააკეთებ ტექნიკურად სწორედ და მიხვდე რა, რომ აი კონკრეტულად რასაც აკეთებ, ეგ, ანუ რასაც აკეთებ, მაგას რო გზნო. მე უნდა ისწავლო მოძრაობა და მე მოძრაობაზე უნდა ისწავლო პუნქტი როგორ, ანუ აი იქ უთყავ, სადაც საჭიროა, ამიტომ ტიპები აკეთებენ კერს და სუდელტები ერთება ლები ერთება და ანუ აი ტექნიკა ისწავლე, მე იქამდე მიდი რომ პუნქტი ისწავლო, ანუ სწორედ აკეთებ თუ არა და პუნქტს ნომ თუ არა და მე შეიძლება სხვა პროგრამაზე გადასვლა და დალაგება. ამაზე კიდევ ვიტყვირო, ხცლად შეიძლება საუბარი შემდეგ სხვა ვიდეოში რა, ამაზე კარგად გაგცემ პასუხს. შემდეგს გადავიდე. 8 საათო აკეთებ, 10-12 დროს უფრო კარგად არ შედის ისრი. კი, გეთანხმები. ესეთია რა, ჩემი სტილი იყო ხოლმე, სტილი რა, ჩემი პროგრამა იყო ხოლმე, ყოველთვის 10-12, 14, აი 15-მდე ამდენი ხოლმე, მაქსიმალურ წონა რაც მეჭირა, რასაც ვიყებდი, ნებისმიერ ვარჯიშს ეს აკეთებდი, ვცდილობდი რომ ყოველთვის ეგრე გამეკეთებინა რა, მაქსიმალურად 10-12, 15 გამივსულიყავ. მაგრამ რაღაც პერიოდი მაქვს, როდესაც მუშაობ ეგრე. ვიდრაოდენობაზე შედარებით და რაღაც პერიოდი მაქვს რომ ვაკეთებ 800 რა. აი 800 როცა ვასრულებ თან ცალსალკე როცა მაქვს კუნთი და დასვენების პერიოდი როცა მაქვს და ამზადები. თითქოს უფრო ძალის მატებას მეტად გზნობ და სხვანაირად გავსებს რა. ფამფი შედარებით როგორც ამ შედარებით ბევრ გამეორებას ეგეთი არ გაქვს, მაგრამ კარგად გავსებს. თითქოს ამ ყესის ახსარი უფრო გძლიერდება. ან მოცულობა ვიზუალურად უფრო იცვლება. თქო სიდიდის ხრივ რა. ჩემ შემთხვევაში მე ჩემ თავს ასეც ვაკვირდები რა. ჩემი გამოსილებიდან გემოვნებით ამას. თორე 12 გამეორება, ну, ნორმალური სტანდარტია და 15 გამეორება რა. აი, ამ დიაპაზონში მე ვმუშაობ. ჩვენ რო ეგრე თუ ეგრე მუშაობ, იმას ვერ გეტყვი, რომ არასწორად აქტუალური მომენტია, მაგრამ მე ხა ეს პერიოდი მაქვს და 8 გამეორებაზე ვარ. გადავიდე ჩემ. ბოლოს თუ კიტრო აკეთებდი, ეგ ზუსტად რა ნაწილს უტყავს? თუ მასიური ზურგია, რა განსხვავება აქვს თოკით და ეს? ალბათ ეს მეუნება, ეხა პულოვერზე თოკით რო აკეთებ. თოკით სუპერსეტში აკეთებ, ჰორიზონტალურს და პულოვერს. პულოვერს როცა ვაკეთებ, გძნობ ზურგის უგანიერეს კარგად. ზედა ნაწილს უფრო მეტად. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ პუნქტი არ გერთვება ზურგის გარდა რა. ზურგზე ძალიან ბევრი პუნქტია და ძალიან ბევრი პუნქტი გერთვება. ზოგადად ესეთი იდეოლოგია აქვს ხალხს, რომ მაგალითად ზურგის ბლოკს რა კაჩებიან, მარტო ზურგის უგანიერეს ირთება. ან ზურგის დანაწილს რა, ანუ აი ჯდომში მოხაშას რა კეთებ და აი უმრავლესობა რა. ყველა მაგაზე საუბრობს, რა, ვამუშავებ ზურგის ქვედა ნაწილს. ქვედა ნაწილის გარდა ზურგის უგანიერეს გერთვება, რომბიც გერთვება, შუა ნაწილის გერთვება. მაგალითად მე რაღაც პერიოდი მაქვს ჩემ თავზე გეტყვი, რომ მუშაობ ზევიდან ქვევით. რაღაც პერიოდი მაქვს ქვევიდან ზევით ვაკეთებ ვარჯიშებს და სიმართლე გითხრა, ეხლა მივხვდი ამ ეტაპზე როგორც ვაკეთებ და მივხვდი რომ უფრო კარგად მადგება. აი ფუნდამენტია რა. აი ქვევიდან როცა ვიწყებ ვარჯიშს და მე რეალდივა ზევითა ვარჯიშებს ამ ზურგის უგანიერეს. ну ესეც ისეთი ინდივიდუალურად თქვენ უნდა მოსინჯოთ და თქვენ უნდა ცადოთ. მაგრამ შეიძლება გკითხე ზურგის უგანიერეს ხსნობ მეტად დღეს და თოქ შორის რა განსხვავება? აი მე მაგ გეტყვი რომ ჩემთვის ყოველთვის არანაირი განსხვავება არა. მე თოკით უფრო მეკომფორტულება და უფრო კარგად ვაკეთებ და უფრო მეტად ვცნობ და უფრო კარგად შემომაქვს ვიდრე ღერძით რა. ხა ისეთი არაფერი შემდეგ. ნიკა გაწელვები მისწრებ შორის მხოლოდ დიდ პუნქტისთვის ვარჯიშის გავწელოთ თუ ნებისმიერი პუნქტი. სიმართლე გითხრა, მე მაგალითად ყველა პუნქტი უნდა გავწელო რა, ესეც ის მაგრამ რომ მიგვეჩვია და უფრო კარგად ვცნობ და თითქოს სისხლი უფრო კარგად შედის და ფამფი ცოტა სხვანაირად. და უფრო შედარებით ელასტიურის არის რა, ლოგიკურია. კერძს ვაკეთებ, ერთადერთი არის რა ვერ ვაკეთებ არის აი ფასოვან ნაწილს არის დელტებს რა დანარჩენ ბიცეპსი ზურგი კედი ფეხი ყველაფერზე კი კარგად ვაკეთებ. ნუ დელტებზე კარგად ვერ ვაკეთებ, უკან დელტებზე ვაკეთებ შედარებით უკეთესად რა დანარჩენზე ვერ. კი გაიწელე, კარგი იქნება. მორჩი მოკლეს მეგობრებო, სულ ეს იყო იმედი ამოწურავთ რაღაც პასუხი. კაი კითხვები იყო, იმედი კომენტარი დაწერეთ. განვითარდეთ ერთად, თქვენს ინფორმაციას მიიღებ, გამოიწერეთ არხი, რომ უფრო მეტ მანახოს და მეტი ლაიქი და მეტი ნახვები ქონდეს ვიდეოს რა. მეტი კითხვა დაისვას თუნდაც. თუ რაღაცა ვერ გაგეცეთ ამოწურავ პასუხი წერი და ხელახლა განვიხილოთ კონკრეტულ კითხვას, რასაც თქვენ დასვათ რა. წავედი, დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ ახი. შემდეგ ვიდეომდე. კარგად. მორჩა.